importante che un rame di Macumba ti sa che la sua destinabile. Asa di fare di te con la sposa di Ograme si ma che asa sposa scivi si dico si di lego di ori puto a ori voleva so più a centioni a e cero di centioni tu mi ti antoni io stavo. Საინტერესო ბრძოლა შემოგთავაზე ბენ და აქ ძალიან საინტერესოა დათო ასაკი საბაგელაშვილი არის 15 წლის ო რაღაც ესეც დავაფასოთ აი ეს ვაჟკაცობა გამოვიდა ორთა ბრძოლაზე 18 წლის დიმა გულბანი თავის მხრივ მისი მოწინააღმდეგე დიმას საკმაოდ გამოცდილება აქვს ორთა ბრძოლების აი მე დიგვაქვს რომ საინტერესო სიმაღლეში დაწდომაში დიმას აქვს უპირატესობა ხედავ და აი პირველი აგრესიული მეორე მესამე როგორ მიაყარა ეგრევე კი საკმაოდ როგორ ჩანს სტრაფ დასრულებაზე აქვს აქცენტი. აი კი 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 და აქ ლეონოდიაშვილმაც უკვე შეაჩერა უთა ბძოლა. გაუთიშა ფეხი დიმამ. კი კი უკვე საგზნობი უპირატესობა. საკმაოდ კი ძალიან მალე დაასრულა უთა ბძოლა. დიმა გულბანი ფურცელზე ისიაც ფავორიტი იყო მოდი თქვა ესეც, მაგრამ დავაფასოთ კიდევ ერთხელ მისი მოწინააღმდეგე საბაგელაშვილი. კი, ნამდვილად საბაგელაშვილი ძალიან პატარაა და ყველაფერი წინ აქვს, რა თქმა უნდა.